გამარჯობა. თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს. ეს ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტია, რომელიც ეთერში ყოველ სამუშაო დღეს გადის ვაშინგტონიდან. დღეს თქვენთვის ეკა მაღალდაძე მუშაობს. Americii საკვებისა და მედიკამენტების ადმინისტრაციამ 12-დან 15 წლის მოზარდებისთვის Pfizer-BioNTech-ის ვაქცინის გამაძლიერებელი მესამე, ეგრეთ წოდებული booster დოზის გაკეთების რეკომენდაცია გასცა. Მათ ამ დოზის გაკეთება შეუძლიათ, თუ კი მათი ბოლო აცრიდან სულ მცირე 5 თვეა გასული. Სააგენტო ასევე მიზანშეწონილად მიიჩნევს booster დოზის 5-დან 11 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის გაკეთებასაც, მათთვის, ვისაც სუსტი იმუნური სისტემა აქვს. Მარეგულირებლის ეს გადაწყვეტილება შეერთებულ შტატებში ომიკრონის სტრაფი გავრცელების პირობებში მიიღეს. Ამასთან სასწავლო დაწესებულებებში სწავლა სადღესასწაულო არდადეგების შემდეგ განახლდა და მოსწავლეები, მასწავლებლები და სხვა დასაქმებულები სკოლებში ბრუნდებიან. Ჯანდაცვის სისტემას კი კვლავ გადატვირთვის საფრთხე ემუქრება. Ზოგიერთი სკოლა სხვა დაწესებულების მსგავსად 3 იანვარს დასაქმებულთა დიდი ნაწილის ავადმყოფობის გამო დაიხურა კიდეც. FDA-ის ხელთ არსებული ახლანდელი მონაცემების შეფასების შედეგად ავტორიზებული ვაქცინების booster დოზას შეუძლია დაეხმაროს ადამიანებს როგორც დელტა, ისე ომიკრონის ვარიანტის წინააღმდეგ უკეთესი დაცვის გამომუშავებაში, ამბობს FDA-ის ბიოლოგიური კვლევისა და შეფასების ცენტრის დირექტორი. ამერიკის მთავრობა აუცრელ ამერიკელებს სთხოვს გაიკეთონ გამაძლიერებელი დოზები, მათ კი ვისაც ჯერ არ აქვს არც ერთი ასრა გაკეთებული და COVID-19-გან მძიმე დაავადების და სიკვდილის საფრთხის ქვეშაა, სთხოვენ გაიკეთონ ნებისმიერი ავტორიზებული ვაქცინა. Საკვებისა და მედიკამენტების ადმინისტრაციის შემდეგ მოზარდების booster დოზით აცრის გადაწყვეტილება ამერიკის დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრმა უნდა შეაფასოს. ამ ეტაპზე ცენტრში კომენტარს არ აკეთებენ. ამერიკის შეერთებულ შტატებში საინფორმაციო სააგენტო Reuters-ის მონაცემებით COVID-19-ით ინფიცირების დღიური მაჩვენებლები ბოლო ერთი კვირის განმავლობაში წინა კვირასთან შედარებით გაორმაგებულია და 918000-ს აღწევს. Ამ დროისთვის ამერიკის მოსახლეობის 62%-ია სრულად აცრილი. Booster დოზა კი მის მესამედს აქვს მიღებული. Ათობით ფრანგი კანონმდებელი ამბობს, რომ ვაქცინების მოწინააღმდეგეებისგან სასიკვდილო მუქარებს იღებს. Ამის მიზეზი კი ახალი კანონპროექტია, რომლის დამტკიცების შემდეგაც მოქალაქეები ვალდებულნი იქნებიან საზოგადოებრივ დაწესებულებებში, რესტორნებში, კინოთეატრებში და ტრანსპორტში აცრის დამადასტურებელი ბარათი წარმოადგინონ. Ახალი კანონი მოქალაქეებს აღარ მისცემს აქამდე არსებულ შესაძლებლობას აცრის გაკეთება COVID-ტესტის უარყოფითი პასუხის ჩვენებით აიცილონ თავიდან. Კანონპროექტს სხვადასხვა პარტიის მხარდაჭერა აქვს და დიდი ალბათობით მას პარლამენტის ორივე პალატა დაამტკიცებს. საფრანგეთში ვაქცინების მოწინააღმდეგე ზოგადად იმაზე მეტი მოქალაქეა, ვიდრე ევროკავშირის წევრ მის მეზობელ სახელმწიფოებში. Თუმცა ამავე დროს ვაქცინაციის უმაღლესი მაჩვენებელიც სწორედ საფრანგეთშია. 12 წელზე უფროსი მოქალაქეების თითქმის 90% სრულადაა აცრილი. Რეგულაციების გამკაცრებამ კი ანტივაქსერული განწყობების მქონე მოქალაქეები კიდევ უფრო გააღიზიანა. კანონმდებლები ამბობენ, რომ ისინი ძალადობრივ და სასიკვდილო მუქარებს იღებენ. Მათ შორისაა მათი ჯანმრთელობის თუ ქონების დაზიანების შესახებ არსებული მუქარაც. გასულ კვირას მმართველი პარტიის კანონმდებლის ავტოფარეხს ცეცხლი წაუკიდეს. ერთ-ერთ კედელზე კი ვაქცინების საწინააღმდეგო წარწერა დატოვეს. Პოლიტიკოსები ამბობენ, რომ დემოკრატია საფრთხეშია. Ზოგიერთი კანონმდებელი მისი მკვლელობის გრაფიკულ ფოტო გამოსახულებებს იღებს, ნაწილი კი სხვაგვარ მუქარას. Საფრანგეთში უკვეთვეებია საჯარო დაწესებულებებში ვაქცინაციის მოწმობას ან ტესტის უარყოფით პასუხს ითხოვენ. Თუმცა დელტა და ომიკრონის ვარიანტების სწრაფი გავრცელების გამო მთავრობამ მაინც გადაწყვიტა ტესტის პასუხით დაწესებულებებში შესვლა შეზღუდულიყო. Ახალი რეგულაცია სავარაუდოდ იანვრის შუა რიცხვებიდან ამოქმედდება, მას შემდეგ რაც მას პარლამენტი დაამტკიცებს. ვაქცინების მოწინააღმდეგეები კი საპროტესტო გამოსვლებს განაგრძობენ. We'll be right back.